დღევანდელ ვიდეოში ვნახავთ სასაცილო ვიდეოებს, თუმცა ხუთჯერ მაინც თუ გამეცინება ჩაუდონატებთ ერთ ლარს რენდომ სტრიმერს. არა, ეს უნდა მეჩვენებინა. უბრალოდ შეხედეთ სად აღვაჯინე. ხო, მეტი საშუალება არ მაქვს, რავი და თუ გინდათ უფრო მეტი საშუალება მქონდეს და უფრო მეტი ჩაუდონატო ხოლმე, მაშინ დამასპონსორებინე თუ შეიძლება. აუ, ეხლა წარმოვიდგინე, რომ მაყურებელი ალბათ რო ელოდებოდა რაიმე დიდ თანხას ჩაუდონატებს სტრიმერებსაო და ამ დროს მე რო ვიძახი, ერთ ლარს ჩაუდონატებთ რენდომ სტრიმერებს. დაწერეთ კომენტარებში თუ ასე იფიქრეთ. უოუ, როგორი შეუცურა ბავშვმა იმენა, აი ესე შეუცურა ესე. ნუ მაინც კაი ვიდეო იყო ეს გასაცინებლად იმ ბავშვმა როგორ შეუგდო ამ ორ ადამიანს, რა ქვია მაგას? გუშტი კი არა და გასაბერი ბალიში, მე მგონი ეგრეა, კი. Sweet moves. ოკეი. ეხლა მე ყველაზე მეტად ამ ადამიანს გამეცინა სახე რო ქონდა შეკრული თვითონ. თორე ვიდეოზე ვაფშე არ გამეცინია კაცო. ანუ ვაფშე რატო გამეცინა, ანუ სახე რო ქონდა აფარებული, მართლა ვერ ხვდები მე. ოკეი, ეხლა ეს ბავშვი ადის კედლის ზევითა მხარეს და ეგრევე ჩამოვარდა. მოინდომა უცებ სპაიდერმენობა. ეხლა ეს მე მგონი მაგარ მუღამში შევიდა. Minecraft-ს როცა თამაშობ, იცის ხოლმე ესეთი რაღაცების გაკეთება. ყოველ შემთხვევაში დიდი ხნით თუ თამაშობ. მოიცა, რა მაგარი ტელეფონი ეჭირა ეხლა ამ ბავშვსა, ეხლა შევამჩნიე. რა დროინდელი ტელეფონი უჭირავს ეხლა ამ ბავშვსა? აი ჩემ დროს რო იყო ხოლმე, რა ქვია, გველები რო იყო ხოლმე. გველები იყო, კიდე რა იყო? აი გველით ვაშლები რო უნდა გეჭამა, რაღაც ეგ თამაში იყო და კიდე რაღაცეებიც იყო, მაგრამ აღარ მახსოვს ეხლა. ეს რა არის? უბრალოდ თავი ამომიტრიალდა ამ ვიდეოს შემდეგ მე. თან ძალიან ამომიტრიალდა. ეს კაი ვიდეო იყო მართლა, რავი, აქ გასაცინებელი რა იყო ვერ ვხვდები, მაგრამ კაი. შეაშინა საწყალი ძაღლი. ანუ საწყალ ძაღლს ვიძახი დიდ ძაღლზე. როცა პატარა ძაღლი აშინებს ამ დროს. კაი იყო ეს ვიდეო. მოიცა ეს ბუშტები არის? არა, აქ შეიძლება პლასმასის ბურთები იყო. თქვენც დაწერეთ კომენტარებში, რომელი ბურთი გეგონათ რომ იყო აქა. ჩემი აზრით ყოველ შემთხვევაში პლასმასის ბურთები იყო ალბათ. ეს ჰარი პოტერის მინი ვერსია იყო? შესაძლოა არ გამოვრიცხავთ მაგას. თან ჯიფსში ასკდა ხო? არა რა, ჯიფსში ასკდა კაცო, ანუ დაბლა დავარდა ან ბეტონზე ან კიდე რა ქვია ბალახზე. აქედან ალბათ ბეტონზე დავარდებოდა. მოიცა ეს რა დაიპნა? კი არა და დაიქცა კაცო. ვინმე მასწავლით როგორ უნდა დაიპნეს რძე? რავი, ვინმე თუ იცით, მასწავლით თუ შეიძლება. ვაუ. კიდევ ერთი წაქცევა, კი არა, მეორე წაქცევა. Be careful, you're going to fall down. მესამე წაქცევა. Wow, buddy. ვაუ, ბარი, რას აკეთებ? No, that's the wrong way. და უცებ ჩავარდა უკან. ვაუ! ეხლა ამ გოგოს ალბათ space-ი დაავიწყდა მაგ აღტომისას. ნუ ის არ მოსვლი ეხლა Minecraft-ში ეგეთი რაღაც. დიდი ალბათობით space bar-მა გაუჭედა მაგ დროს. აუ, აქ რამდენი სალტო გააკეთა ამ ბავშვმა. წესით მესამე გაცენება იყო ეხლა ესა. ჯანდაბა, ორი სიცოცხლე გადამრჩა. All right, you're way out there. You're jumping. ვაუ, შუა ზღვაში გაიჭედნენ. ამაზე ის გამახსენდა, რა ქვია? რა ქვია იმასა? ხო, რაფტი გამახსენდა. აი, ვიცი რომ ზედ გამოჭრილი არის ამ ვიდეოზე. ვიცი. აღარ არის საჭირო რო ვთქვათ. მაგრამ ეხლა დავფიქრდი როგორ შეიტანეს მანდ ამხელა გასაბერი. მერე მაგის გამოტანაზე რამდენი უნდა იწოლონ ალბათ. ოკეი, ეს ვიდეო მაგარი არის, მომეწონა ძალიან. ანუ ამ ვიდეოში ყველაზე მეტად ის გამეცინა, რომ ანუ ტელეფონი და ტელეფონში რო იღებდა. რა დრო იყო, რომ ზოგი ეხლა მასე იღებდა ხოლმე YouTube-ზე ვიდეოებსა. ანუ ეგ გამახსენდა და იმიტომ გამეცინა ეხლა ამ ვიდეოზე. აუ, აქ მე მგონი ამ კაცმა დაუთმო, რადგან ანუ ეგრევე ჩახტა. როგორც დავაკვირდი, ყოველ შემთხვევაში ეგრევე ჩახტა თითქოს, ეგრევე მეჩვენებოდა. ვიდეოზე უწერიათ ფეილი, მაგრამ მართლა ვერ ხვდები რომ რატო იყო ეს ვიდეო ფეილი. ანუ მაგაზე რო ახტა ეგრევე ჩავარდა წყალში და ანუ ფეილად წესით არ ითვლება. მაგრამ შეიძლება ანუ თვითონ რო შეეშალათ, ხო, მაგის დაწერა, იმიტომ მიაწერეს ფეილი. კაი, რა რაღაცას ბოდიალობ. ოპა, ბოულინგის დროც მოვიდა და მოიცა თავი მიარტყა აქა? არა, თავი არ მიურტყავს, ყოველ შემთხვევაში გადარჩა. სხვათა შორის ეხლა დავაკვირდი და ანუ სამი ის რო არის, რა ქვია? აი ესა თეთრი რო არის. ეგ წაქცეული ქონდა ხუთი და მეორე ჯერზე თავისი წაიქცა. ანუ თავის თავი წააქცია მეექვსე. აუ, იმხელა მუცელი ქონდა მაგ კაცს, რომ ეგრევე გაუშვა ხელი მაგ მოსაკიდსა. ან ეგრევე რო ჩავარდა წყალში. ამ ვიდეოზე ეხლა ის გამახსენდა. ვოუ, ეხლა ეს ძალიან მაგარი იყო ჩემი აზრით, მე თუ მკითხავთ. რაღაცნაირად იმაზე ახტა უცებ, მერე უცებ იმას გადახტა და უცებ სალტო გააკეთა თუ რაღაცა. რასაც აპირებდა ალბათ მაგაზე უკეთესი გააკეთა რაღაცა. დრო რო ხაზია პირველად ვნახე ესეთი რაღაცა ვინმეს რო გაიკეთებინოს. რანაირად აძვრა ჯერ მარტო მან. არა, ესეთი რაღაცა მართლა არასოდეს არ მინახავ ჩემ ცხოვრებაში. ანუ ამ ვიდეოში ეხლა კუნთებმა კი გაუქაჩა ამის აწევა, მაგრამ ანუ ტანმა ვეღარ გაუქაჩა რა და ეგრევე დავარდა. ეგეთი რაღაცა მოხდა ეხლა აქა. ნეტა გადარჩა ამ ვიდეოს შემდეგ ეხლა. Don't fall. მოიცა, სად ნახა ამხელა რაღაცა? ანუ შესაძლოა მეზობელმა ათხოვა რა, ანუ მიდი გადაიღე ესეთი რაღაცაო და მერე უკან დაგვიბრუნეო რა. და მერე ამან უთხრა ალბათ რომ კაი ბაზარი არ არის, მერე დაგიბრუნებო კაცო. და მაგის მერე ეს ადამიანი არავის აღარ უნახავს. ეხლა ჩემი ტვინი რატომღაც ჯერ ეს სწორად ხომ მიდიოდა რაღაცა და მერე ამან რო აქეთ მოუხია, მე მეგონა რომ ანუ მას ხო უნდა წასულიყო და წავიდა მარჯვნივ, მერე მარჯვნივ რო წავიდა, მერე მეგონა რომ ანუ პირდაპირ წავიდოდა და მერე ისევ წამოვიდა მარჯვნივ, ანუ მარცხნივ მეგონა და ისევ მარჯვნივ წავიდა, ანუ ვიცი რომ ვერავინ ვერ მიხვდით, მაგრამ უბრალოდ დაიკიდეთ. That's right. Come here, puppy. ეს რა იყო? შეიძლება ახალი მოწმენდილი ქონდა ეს პოლი ამ გოგოსა და მაგიტომაც წაიქცა ეს ძაღლი, რავი, მეტი სხვა მიზეზი მართლა არ ვიცი აქ, ა? Nope. მოიცა აქ რა გამოედო მართლა ვერ ვხვდები. აა შეიძლება მანდ ფეხი გამოედო წესით. თავიდან რატომღაც მეგონა რომ თავი გამოედო მანდ არ ვიცი რატომ. მოიცა ეს რა იყო ბავშვი როგორ გაიქნია? აუ მოიცა მეხუთედ გამეცინა ეხლა გამახსენდა. ნუ ეხლა ერთი ლარი ჩელენჯისთვის არაფერი არ არის ყოველ შემთხვევაში. მე უბრალოდ ის გამიტყდა რომ ანუ ჩელენჯი რო წავაგე რა თვითონ. ოკეი, გადმოვედით YouTube-ზე და პირველივე სტრიმავს მაინერი და მოდი რატომაც არა ჩაუდონატოთ მაინერთან შევიდეთ სტრიმზე და აბა რა ხდება? როგორც ვნახეთ 44 დოლარი აქვს უკვე შევსებული და მოდი რატომაც არა, მოდი ჩაუდონატოთ ჩვენც. აი მოდი ეხლა აქ რამდენი ჩაუდონატოთ? მოდი ერთი ლარი რატომღაც აი ცოტა მეჩვენება მართლა და აი ცოტა მეტი რო ჩაუდონატოთ რატო არა? მოკლედ ეხლა ვნახე და 184 რუბლი არის ზუსტად 5 ლარი და მოდი რატომაც არა. 5 ლარი ჩაუდონატოთ, ანუ 184 რუბლი და ტექსტი აქ უნდა დავწეროთ, მოდი რა დავწეროთ? მოდი დავწეროთ ესეთი რაღაცა, რონალდო, მესი თუ მოდი ესე დავწეროთ. მე მგონი ძალიან საშინელი კითხვაც არ არის, მაგრამ იყოს მოდი რატომაც არა. უი, მანამდე აქ შესვლა დაგვავიწყდა, უცებ დავჯოინდები. ოკეი, ეგაა, შევედით და გავუგზავნოთ ეგრევე. ოპა, მოვიდა დონაცია. ეს აქ რა იცია? თუ მადლობა დონაციისთვის. არაფრის. რავი, იმედია ძალიან კრინჯი შეკითხვაც არ იყო. ასევე გამოიწერეთ მაინერის მთავარი არხი, ანუ ჯეო მაინერის არხი, იქნება კომენტ აღწერაში. ასევე გამოიწერეთ ჩემი არხიც, თუ გინდათ რომ უფრო მეტი თანხაც ჩაუდონატოთ ხოლმე სტრიმერებს.